Мераб Коставас мемориалურ სახლ-მუზეუმში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ეტაპი დასრულდა. დასრულებული სამუშაოები თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ, საკრებულოს წევრებთან და თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალურ დირექტორთან ერთად დაათვალიერა. სარესტავრაციო სამუშაოების ფარგლებში შენარჩუნდა შენობის ისტორიული ნაწილი და კვლევისას აღმოჩენილი ავთენტური კედლები, ჩატარდა შენობის გამაგრების სამუშაოები, მოწესრიგდა მუზეუმის ეზოში არსებული წყალმომარაგების ქსელი, შეიცვალა სახურავი და საწვიმარი მილები, დამონტაჟდა გათბობა გაგრილების სისტემები. მნიშვნელოვანი სამუშაოები, სარესტავრაციო სამუშაოები უკვე ჩატარებული არის. უკვე შეიძლება ითქვას, რომ დასკვნით ფაზაში არის გადასული სამუშაოები. აქ ასევე მინდა აღვნიშნო, რომ კერძო მესაკუთრეებისგან ასევე იქნა გამოსყიდული გარკვეული ფართი თბილისის მერიის მხრიდან და ჩვენ უკვე გვაქვს შესაძლებლობა და უახლოეს მომავალში მივიღებთ მართლაც განსაკუთრებულ სივრცეს, განსაკუთრებულ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ჩვენი დედაქალაქისთვის სახლ-მუზეუმს. აღსანიშნავია ის გარემოება, რომ ეს მუზეუმი დაფუძნებულია საქართველოს პირველი პრეზიდენტის სურვილით. მაშინ ჩატარდა რემონტი, იმის შემდეგ მსგავსი ტიპის სამუშაოები ამ მუზეუმში არ ჩატარებულა. დღეს რაც ჩვენ ნახეთ, ფაქტია, რომ არის სრული რეაბილიტაცია, ძალიან დიდი სამუშაო გაწეული. ეს არის ძალიან ბევრი სიმბოლოს მატარებელი მუზეუმი, ძალიან მნიშვნელოვანი ეპოქისა და ისტორიის მატარებელი მუზეუმი, თუმცა რეაბილიტაცია მემორიალური კონტექსტის ფარგლებში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერ არ დაწყებულა, ჯერ დამთავრდა შენობის რეაბილიტაციის კომპონენტი.